გენდერული ნიშნის დისკრიმინაციის აღმოფხვრა შრომი და წინა სახელშეკრულებო ურთიერთობებში თემაზე ბათუმში ტრენინგი მიმდინარეობს. მასში საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს თანამშრომლები და ამ სფეროს წარმომადგენლები მონაწილეობენ. საუბარი შეეხება გენდერის და სქესის განსაზღვრას ამ კუთხით, დისკრიმინაციულ სტერეოტიპებს და მასთან ბრძოლის საკანონმდებლო ჩარჩოებს, ასევე არსებულ გამოწვევებს. ტრენინგის მიზანი პროცესში ქალთა ჩართულობის გაზრდაა. Проблемы შეიძლება იყოს იმით, რომ პოზიტიური გაგება არ არსებობს, თუ დისკრიმინაცია ხდება. ამ თანასწორობის პრინციპის არს. შეიძლება ირადა რაღაცა ვთქვათ. გენდერული თანასწორობა, შრომითი უფლებები არის ძალიან გენდერულად არადაბალანსებული და სჭირდება მას გენდერული ბალანსი, იმიტომ რომ ამ სფეროში ქალთა ჩართულობა არის მინიმუმამდე დაყვანილი. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორით გამოწვეული, იქნება ეს სოციალური, იქნება ეს ოჯახური ფაქტორით გამოწვეული, თუ იქნება ეს საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპებით გამოწვეული. საზღვაო სფეროში კაცები დომინირებენ, შესაბამისად ჩვენ ქალთა გაეროს, ქალთა ორგანიზაციასთან, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსა და ვისტა ჯორჯიას თანამშრომლობით ვაპირებთ ამ სფეროში ქალები ის როლის გაძლიერებას. ზოგადად ჩემი მოსაზრებაა, რომ მეტი ქალი უფრო მეტ წარმატებას მოიტანს და შესაბამისად ჩვენ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო საზღვაო ინდუსტრიაში ჩართული ქალებისთვის არ დაიშურებს არაფერს იმისათვის, რომ განვავითაროთ, შესაბამისი ტრეინინგები მივცეთ და ჩავრთოთ ისინი ამ სფეროში.